Beka Basilaia, ჩვენთან პირდაპირ კავშირზე, მასთან შეგვიძლია დავიწყოთ კითხვებზე პასუხი. Მოგესალმებით ბეკა. Მე ვისაუბრე შესავალში, რაზე საუბრობდა მიხეილ სააკაშვილი, მათ შორის დივერსიულ ჯგუფებზე, რომელიც რუსეთიდან შემოვიდა, იქ საუბრობდა ინიციატივაზე. Როგორ შეიძლება ამ მიმართულებით რა ნაბიჯები გადაიდგას მისი აზრით? Მოსამართლის გადაწყვეტილება, როგორ აფასებთ? Moklet, მოსამართლემ თითქოს და რაღაც დასაბუთება მოიყვანა და ამბობს, არ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს იმაზე მეტი უფლებები, ვიდრე სისხლის სამართლის საქმეში წარმოდგენილი მასალებით არის განსაზღვრული, თუ რა თემაზე უნდა ისაუბროს. Რაც არის ტყუილი, იმ მარტივი მიზეზიდან გამომდინარე, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური დევნილი, რომ მის წინააღმდეგ მიმდინარეობს შერჩევით მოტივირებული დევნა, შესაბამისად მას აქვს უფლება პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით დაანახოს საზოგადოებას და მათ შორის დაანახოს სასამართლოს მისი საქმე. Და როდესაც ჩვენ საუბრობთ პიჯაკების საქმეზე, პიჯაკების საქმე თავიდან ბოლომდე შეკერილია, როგორც ვიცით, სრულიად ცრუბრალდებებით და იქ არავითარ გაფლანგვას ადგილი არ აქვს, მაგრამ მთავარი რა არის? Რატომ იყო ეს ხარჯები თავის დროზე საიდუმლო? Იმიტომ, რომ რუსეთის მხრიდან არსებობდა დივერსიული საფრთხეები 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ და გადაწყდა, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მიერ გაწეული გარკვეული ხარჯები ყოფილიყო გრიფით საიდუმლო. Და ამ კონტექსტში დღეს რომ რუსული საფრთხე ქვეყანაში გაზრდილია და ჩვენ რომ მივიჩნევთ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პუტინის პირადი პატიმარი, ამ კონტექსტში ბუნებრივია მისი სიტყვა საქმის ფარგლებს არ ცდებოდა, იმიტომ რომ სასამართლოში გამოსვლა არ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაც კონკრეტულ მტკიცებულებაზე აპელირება. სასამართლოში გამოსვლა ეს არის ჩვეულებრივი ორატორული ხერხი, რომელიც გამოყენების უფლება აქვს როგორც ადვოკატს, ისე დასაცავ პირს, ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილს, ვის წინააღმდეგაც პოლიტიკურად მოტივირებული დევნა მიმდინარეობს, ხო? მითუმეტეს, მსგავსი პრაქტიკა დანერგილია მოცემულ სასამართლოში, პიჯაკების საქმეზეც არა ერთხელ უსაუბრია მიხეილ სააკაშვილს საკმაოდ ვრცლად, როგორც შიდა, ისე საგარეო ფაქტორების გათვალისწინებით, რამდენადაც თვითონ საქმის შინაარსი ამის შესაძლებლობას იძლევა. მიხეილ სააკაშვილს ედავებიან მაგალითად ბაიდენის გამასპინძლების ხარჯს, ედავებიან პრეზიდენტ იუშენკოს გამასპინძლების ხარჯს, ჰილარი კლინტონის გამასპინძლების ხარჯს და ესე შემდეგ. შესაბამისად, თვითონ ამავე საქმეში წარმოდგენილი მტკიცებულებებია პოლიტიკური შინაარსის მატარებელი, ხო? Da, Mihail Saakashvili-s unda micemoda srulad shesazlebloba esaubra mes sakmestan dakavshirebit globalur kontekstshi, saertashorisu politikis svalsazrisi da aseve sakartvelos shida politikuri problematikis svalsazrisi, ramdenadats qolas zalyan kargad gvesmis da amas titon sasamartlots versad ver gaekceva. Mihail Saakashvili-s sakme aris uagresat politizirebuli sakme khelisuflebis mkhridan upirveles qovlisa da rato gatisha dges. Ratom dres es kitva iqo zustat, imidob rom es iqo erdgvari standardi, martlats rom Mikhail Saakashvili qoveltvis aseti sitqvit iqo tsam, rotsa tsarsdga is qoveltvis aseti parto iqo misi rakursi da ara koncentrirebuli ragats mis konkretul bralze, is qoveltvis ase aketebda. Ratom dres khelisufleba daigala tu rashi esa? Აი აქ არის ძაღლისთავი დამარხული. სასამართლომ გადაწყვიტა, რომ მიხეილ სააკაშვილისთვის მკაფიოდ განეცხადებინა და ასევე ნებისმიერი პოლიტიკური აქტორისთვის, სადაც არის პოლიტიკური ინტერესის საქმეზე, იქ არა მხოლოდ სამართლიან სასამართლოს ვერ ეღირსება ადამიანი ქართული ოცნების პირობებში, არამედ იქ სიტყვის თქმის უფლება შეიძლება წაგერთვას. Როგორც დასაწყისში, როდესაც მიხეილ სააკაშვილი საქართველოში დაბრუნდა და რამოდენიმე ხნის მანძილზე, დაახლოებით 2 თვის მანძილზე, სასამართლოში წარდგენის შესაძლებლობა რო არ მიეცა, გახსოვთ, ხო? Შემდეგ იყო თელი საგა, როდესაც მას დისტანციურად ჩართვის შესაძლებლობას არ აძლევდნენ, ხო, გახსოვს? Და აი ეხლა უკვე დისტანციურად ჩართვის შესაძლებლობა არის, მაგრამ სასამართლო ადგენს თითქოს და რაღაც ჩარჩოს, რომ ილაპარაკე მხოლოდ და მხოლოდ ფარცხალაძის, აი ამ სანქცირებული რუსეთის აგენტის მიერ წარმოებული გამოძიების ფარგლებში მოპოვებულ ინვოისებზე, პირობითად ან ჩვენებებზე, რაც აბსოლუტურად ეწინააღმდეგება მომსაჯულების ინტერესებს. მითუმეტეს, თუ სამართლებრივ ჭრილში გადავიყვანთ ბოლომდე ამ საკითხს, საერთოდ რა გააკეთა მოსამართლემ?
ადამიანი რომელსაც აქ 7-დან 15 წლამდე მუხლი ხო წარდგენილი ეს გაფლანგვის მუხლი ხო განსაკუთრებით დიდი ოდენობით ჯგუფის მიერ და ასე შემდეგ დატოვა ფაქტიურად დაცვის გარეშე რომ გათიშა ის არც დარბაზში იმყოფებოდა არც ონლაინ ერთვებოდა ამას არ განუცხადებია რომ პროცესში მონაწილეობა არ უნდა და ეს პრეცედენტული ამბავია ეს სამომავლოდაც ასე იქნება ეს იყო ეს გადაწყვეტილება თუ ეს ერთჯერადი აქტია როგორ განგიმარტეს თუ იყო განმარტება და რას აპირებთ ამის აღდგენისთვის ამ უფლების აღდგენისთვის ეს ბოლო კითხვაა ჩემი იცით რა პრინციპულად მნიშვნელოვანია რომ მსგავსი უკანონობის საშუალება არ მიეცეს სასამართლოს მაგრამ საამისო ბერკეტები გარდა იმისა რაც პროცესის მიმდინარეობის დროს ჩვენი წარმოვადგენთ და ვიმშელეთ ხო ამის მიღმა ბერკეტი არ არსებობს იმიტომ რომ იქ ეს მოსამართლე არ არის რეალურად მოსაჯულების აღსრულებელი ის არის დავალებების შემსრულებელი თუმცა დღეს შემდეგ მოუწია აი ამ თავისი ძალიან არაკანონიერი გადაწყვეტილების გამო სხდომის შეწყვეტა და ყურისხმა რომ მხოლოდ 1 საათი ქონდა დღეს გამოყოფილი და ამის გამო ვეღარ ვაგრძელებთ იმიტომ რომ დღესვე ჩვენ ვითხოვდით რომ ხელ საკაშვილი ხელ ახლა ჩაერთოთ და ნუ ამის გაკეთება ძალიან არ უნდა და უბრალოდ სხდომა გაწყვიტა მომავალში რა ნაბიჯებს გადადგამენ ამის წინასწარ პროგნოზირება რთული არ არის ანუ უნდათ ალბათ ეს ხაზი გაატარონ მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ჩვენ ხელთ არსებული ყველა სამართლებრივი თუ სოციალური ბერკეტით ხელი უნდა შეუშალოთ ამას იმიტომ რომ ადამიანი პატიმრობაშია ადამიანი საპატიმროში ყოფნის პერიოდში ჩართულობა იმდენად გაუარეს და რომ ბადრაგების ზედამხედველობის ქვეშ იმყოფება საპატიმრო სამედიცინო დაწესებულებაში და ეხა იქიდან სიტყვის თქმის შესაძლებლობაც რო არ მიეცეს ეს აბსურდიც აღარ არის ხო ეს ფაქტიურად გამოდის რომ უნდა გააუქონ მიხეილ სააკაშვილისთვის ყველა უფლება დიდი მადლობა ბექა ბექა ბასილაია საუბრობდა ეს უფლებებიც კი მოსამართლის გადაწყვეტილების შესახებ რომელსაც მიხეილ სააკაშვილის დღეს ჩართვა გაუთიშა